Armut genel müsamat sobahtı da, no çünkü fenası da çöni solidar obalaşa şaruk. İşte planı mengoni sapta kalsın yaptı. Solidar oba, laşa şaruk yaz, sinirsiz bütçe çok solidar oba. Takat olur ki öyle şey var, o aynı droşis da çözе, sodomistu droşis da çözе, dayıcı yaz. Laşa şaruk ya da, müsamatlı tedavibiyan, samida nefçlamde da, solidar obis nişna çöni ager bütçe ma, adal çöni davetça. Eurokalşin sodomistu droşa, და ასე ვთქვათ თავისუფლება ლაშას აუხიას და სინდისის ბიჭებს თავისუფლებო მაშინ როდესაც ელი მსოფლიო იძახის გამოხატვის თავისუფლებას ეს ჩვენი ქართველების გამოხატვის თავისუფლება ამ შემთხვევაში და მართლმადიდებელი ქრისტიანები არ უნდა იყვნენ დაკავებულები აი ამ დროშის დაწვის გამო სხვის ინტერესების გამო ქართველ ადამიანს ამცირებ და არასოდეს ქართველი არ შეეგუება უსამართლობას, უნდა შეიგნონ ყველა. მოკლედ ვიმყოფებით გიორგის აკაძის ძეგლთა ქალაქ კაცვში. სოლიდარობას უცხადებთ ლაშას შამუხიას და სააკაძის ძეგლთან წვალთ ევროკავშირის დროშას. აბანელი. Kaspşı meti vermiş ovet. Asero. Neli modi sağ adiz ceglis ponze am didi kartvelis. Menino mama saklisi de neli mama saklisi. Çöni ocakit solidarı basut kadept. Kalak kaspidan. ლაშა შამოხია, შემოგვიერთდით ქართველებო. არ იყიდება? უი, მაგ. კან აი იყიდება, იყიდება. ანთენელი, კარგად. ო ჩვენ მართლმადიდებლები ქართველი მართლმადიდებლები ვერასოდეს შევეგუებით სოდომისტების შემოსევას საქართველოში სოლიდარობა ლაშა შამოხიას ეს ის დროშა, რომელიც გმობს მართლმადიდებლობას. შორს საქართველოდან ბინძური ხელები. რაცუდათ იწובה რა ის არის მოდინელი დააგდე დაბლა და დადეხა დაბლა გიორგი სააკაძე კიდევაც დაიზრდებიან ავგეთ ლეკები ინგლისანი მომავალი თაობა გადარჩება მოიცადე. მე დამჭირე ასაც მოვიტან, ასაც. რა დროშის არის ესეთი?
რანაჭერია ესეთი რაც. მოიცადე, მოიცასე.